მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ხართ? დიდი ხანია ამაღზე ვიდეო არ დადებულა და რა ხდება და ადგნაბიუსი იყო ცოტა ხნის წინ და ჩვენ აქ ორი ბაზიდან უნდა გადმოვიტანოთ რაღაცეები. ჯერჯერობით მხოლოდ ლაქი ბლოკები და ლოს ლაქები გვაქვს. ამიტომ დავიწყოთ ეხლა პირველივე და კიდე რა გვაქვს თქვენ არ იცით. თუნგ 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 საჰურები. მოდი პირველივე ლაქი 50 მილიონიანი ბლოკები გავხსნათ და ვნახოთ რას დაგვიგდებს. ქუესილა კროკოდერილა 1 2 და ჩიხუახუნი ეს 3 მილიონიანი კარგია. განახებთ მერე მეორე აქაუნტზე რეები ამომიგდო, იქ 1 2 გავხსენი დაწყებისთანავე და ისეთები დამიგდო, რომ ერთ წარმოიდგენთ, ფურიტო ბანდიტო დააგდო 4 მილიონიანი წამში, არა ცუდი, ანუ ქუსედილას და ქვასადილას კი ჯობია. აბა აქ სიქსევენები, გუირე რომ დიჯიტალე არ გვინდა, გავყიდოთ ყველაზე ბანძი. 6 7 67, მაგრამ ბანძობა 67-ია, რამდენი აქვს? 7.5 ჩემი მაქსიმუმი იყო, ლოსებში ამოდის 22.5 მილიონი. ჯერ ეს გავხსნათ და მერე მეორე ბაზიდან გამოვიტან ისეთებს დაიმონდები, გოლდები, რეინბოუ და ლოს გრანდე კომბინაზიონი დააგდო ყველაზე მაგარი 10 მილიონიანი, ეს რა არის? ლოს ტიპი ტაკოსი. ვინმე მთხოვა ლოს ტიპი ტაკოსი რომ დააგდეო? მე ოპ ოპ ბოდიში ბოდიში. მე მგონი არავის არ უთხოვია ლოს ორკალიტოს. აბა ვნახოთ ეხლა. ო, აქეთ უკვე სერიოზულები რაღაცეები დაგვხვდა. მოდი ეს არ გავხსნათ და მეგობრებო, ეს არხი დავალაიქოთ და გამოვიწეროთ, ეს ვიდეო დავალაიქოთ და გამოვიწეროთ და თქვენ სახელზე ეხლა დავაგდებ lucky block. არ დააგდო lucky block. Lucky block, იქ რაღაც კარგი დავარდა, მე მგონი გთხოვ lucky block-ი, მიდი 100 000 რა გვინდა? მიდი 100 000 კი არა, lucky radioactive სლაპი კიდევ კარგია და ახალი წლის განახლებები როგორ მოგწონთ და lucky block radioactive, ამაზე ეხლა წყალი უნდა დავლიოთ აუცილებლად. თქვენც დალიეთ წყალი ჩემთან ერთად მეგობრებო. აბა კიდე გთხოვ, ერთი კიდე და დაგვიმატე. გაგვახსნევინე ბევრი და რადიოაქტიურებში რომ ტუალეტინი ამოდის, ეგ ტუალეტინი დააგდე გთხოვ ეხლა. მოდი ერთიც, მიდი დაგვიგდე, მე მგონი დაგვიგდო! What the fuck? აბა რა არის? გთხოვ, თუ არა, ბოლოსკენ მოვინახოთ. აქ 6 7-ი, ჩვენი 6 7-ი, როგორ აბა აქ რა არის? ლა გრანდე. აუ, აქ ლოს ბომბინიტოსი დააგდო. კარგი რა. მოდი გავხსნათ ესეც უცებ. მეორე ბაზიდან ისეთები მაქვს გადმოსატანი, რომ აი რა არის, კრაბოლი მონათა გთხოვ. აუ, ტრიპი და გთხოვ, დააგდე. აუ, რა ხუთი ცალი, ხუთი ცალი ლაქი ბლოკში, აბა მილიარდიან ლაქი ბლოკებში დაგვიგდო რაღაც ბანძობა. ეხა გადავიდეთ მესამე სართულზე. ლაქი ბლოკ. ეგ არის. მიდი მესამე, ხო? 6 7 1, მეორე, მესამე, ხო, მესამეც. არა, ორი 6 7 გვაქვს საერთო ჯამში 7.5 მილიონიანი. ლოსებში ამოვიდა 6 7 და იქნება უმაგრესი 22 მილიონიანი. ვაი, ვაი. ხო, დააგდე რამე, ხო. რა არის ეს გავყიდოთ მანამდე. 6 7-ია? 6 7-ია. ლა გრანდე კომბინაზიონი 6 7-ს, 6 7-ს ნახე როგორ ჯობია. წამში კი აქ 10 მილიონი, მაგრამ ჩვენი მილიარდ ნახევრიანია. ხო და აბა გავხსნათ ეხლა მესამეს. არა, ლა გრანდე გავყიდე შემთხვევით 10 მილიონიანი, ესე რომ მივყევი. ხო, აქ დამიგდე ლა გრანდე. არა, რატო გავყიდე? ეხლა აბა ჩავიდეთ და ვნახოთ საერთო ჯამში რა ბრაინროტები დაგვიგდო. ეს წავიღოთ ქვემოთ და ქვემოთ დავაყენოთ და მერე მეორე აქაუნტზე გადავიტან. და იქიდან გადმოვიტან აქეთ პირიქით რაღაცებს. ესე იგი, აქ ორი ცალის თუნგ-თუნგები დაგვჩერია კიდე. ჯერ რომელი გავხსნათ? თუნგ-თუნგ, მოდი თუნგ-თუნგები. თუნგ-თუნგ სახურები მოდი დააგდება. დაიქება თუნგ-თუნგ, თუნგ-თუნგ. 1.5 მილიონიანი თუნგ, თუნგ, თუნგ სახურ. აბა მთავარის დრო დარჩა. ლაქი ბლოკ, როდი არ შევხედო. სპაგეტინი, ტუალეტინი დააგდე, სპაგეტინი, ტუალეტ. 21 მილიონიანი ჰოტსპოტი! აბა აქეთ რა. აქაც იგივე. ტუალეტინს ვერ ჯობია, მაგრამ 6 7-ებს ჯობა არა, 6 7 მაგარია, მაინც. მოდი ეხლა გადმოვიტან მეორე აქაუნტიდან. იქ ხდება რა არ დაგვიგდო აქაც. იქ ხდება რაც ხდება და დაგიბრუნდებით ისევ მეგობრებო, მაგრამ სანამ წავალ, ვნახოთ აბა აქ რა ხდება. აქ არა, მოიცა, აქ შეგვიძლია ჩავტეროთ ეს ჩვენი რაღაცეები. რომელი წავიღო? 6 7-ები ჩავდო? აბა ვნახოთ რაც დააგდებს. რაც დააგდებს, ვნახოთ. ეს ერთი. აბა მეორე ეხა. აბა მეორე, გთხოვ. გთხოვ. კარგი რამე უნდა დააგდო. აბა ვნახოთ რას დაგვიგდებს. გთხოვ. ეს მეორე 6 7 ამ ბრაინროტებს ეხა ჩემ გარდა, აუ, ეს რადიოაქტივ ჰოტსპოტი. არა, არ შეიძლება, ჰოტსპოტის ჩაგდება არ შეიძლება, მაგრამ ჩვენ ხო გიჟები ვართ. ლისტ, სახურს აქ 1%-იანი. გთხოვ, მოემატე, ლისტ, სახურ. გთხოვ. აბა ვნახოთ, 1% ლა ჯოლი გრანდე არ გვინდა. სახურიც არ გვინდა, please my percent-იც არ გვინდა და ლისტ სახური. გადავიხადოთ ფული. დაგიბრუნდებით, ეხლა შევავსებ ბრაინროტებს მეგობრებო. დავბრუნდი მეგობრებო, შნახეთ აქ რა ხდება? სემიმ ისეთები აკეთა წინ აი იმაზე თან ხუთი აქაუნტით ვიყავი და ერთს რო გამოუშვებ და მე ხუთს ვიღებდი ხოლმე. მოდი, ადგილი ხო გვაქვს? კი, ადგილი გვაქვს და აქ გადავიხადე რობუქსი და ეხლა ვნახოთ, გთხოვ, მოდი. ლისტ, სახური, გთხოვ. ჟოლი გრანდე 30 მილიონი ჟოლი გრანდე რაც მინდა, მოდი, კაი არის ჟოლი გრანდე მაგარია. მოდი ეხა გავხსნათ, მაგრამ ლისტ სახური მინდოდა მე. აი რას დააგდებს? აუ, გატიტო არ გვინდა, მეორე გატიტო, ლავა გატიტო. ლავა კვასადილა კროკოდილა. ამას ეხა მე რას უზავ თქვენ არ იცით. ლისტ სახური, ლისტ სახური თუ არ ავიღეთ ამ ვიდეოში მე ისე სახლში ცოცხალი არ წავალ. გთხოვ გოლდი, გთხოვ 6-7 გოლდი, 6-7 გოლდი. აუ ეს რა ბანძობა. აუ რა ბანძობები დააგდო, არა და გოლდში რო ამოდის ისეთი მაგრები არ ამოდის ხოლმე არსად. ლაკი ბლოკ, მიდი დაიო, გთხოვ დაიმონდში. ერთი ლოს ლაკი ბლოკი გვაქვს აქეთ. 6-7 დაიმონდი, 6-7 დაიმონდი, 6-7 დაიმონდი. არა ეს ბანძობა, არა ესეც ბანძობა, გთხოვ. აუ რა ცუდი გახსნა არის, ესეც ცუდი გახსნა, მე მგონი ჯერ არ გვქონია. მოდი ამასაც წავიღებ და ჩავაგდებ იქ. ეს ყველაზე ბანძობა არის მართალია. რაც დაგვიგდია აქამდე, მაგრამ სეკრეტია და იქნება მოუმატოს და ლისტ სახური დავაგდოთ ამ ვიდეოში. გთხოვ სამი დაგვრჩა. ლავა, ლოს ლაკი ლავა გთხოვ. აა ეს რომელი გავხსენი? კაი იყოს ეგ. გთხოვ რა არის? საუ ლოს ტორტუსი, აა ცუდი არ არის, კაია, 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 კაია. მიდი აქ დაგვიგდე რამე ძალიან მაგარი, რომ იქ პროცენტები გავზარდოთ. ეს რა არის? აქედან ახლა გთხოვ, იქ ორი დაგვრჩა შესატანი, ორი სეკრეტი გვინდა. გთხოვ, ორი სეკრეტიც გვინდა. ორი სეკრეტიც გვინდა. აუ რა ბანძო, მოდი, მაგრამ ერთი შანსი კიდე გვაქვს, რომ ფიუზ მაშინიდან ამოვიღოთ რაღაც ძალიან მაგარი ბრეინროთი, გთხოვ. ერთი იმასაც ჩამოვიტან, გთხოვ, გთხოვ, გთხოვ. მეგობრებო, დაალაიქეთ ვიდეო ასეთ სიგიჟობებს რო ვაკეთებ. ხა ამას ვინმე იზავს ჩემს გარდა. 30 მილიონიანი ივენთის ბრეინროთი ჩავაგდე ფიუზში, რომ რაღაც მაგარი ამოსულიყო და აბა ვნახოთ ეხა რა ამოვა. გთხოვ, აქ აუ ლისტ, აუ 2% აქვს ლისტ სახურს. ხო, ხო, სახური მყავს. ლო ჯორი გრანდი არა, ჩიკლიტერა ნოელეტერა მყავს. რეინდერ ტრალალა, მე მგონი ბანძობა არის, ფლის მაი პრესენტიც მყავს. ლისტ სახური გვინდა ეხლა ჩვენ. გთხოვ, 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 გთხოვ. აბა, რა არის? ლა ჯოლი გრანდე. ლა ჯოლი გრანდე, რაც მინდა მყავდა უკვე. გადი აქედან, გადი, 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 გავათამაშ. აა, მოიცა, აქ ერთი ლაკი ბლოკი კიდე მქონია. არ მინდა, არა, არ გავყიდი. თუ გავყიდი, არ მინდა, არ მინდა, გავყიდი, არა, არ გავყიდი. პანკიტო, პანკიტო რეინბოუ 40 მილიონიანი ლა ჯოლი გრანდეს ჯობია, მეგობრებო, ლა ჯოლი გრანდეს ჯობია. გავყიდი, არ გავყიდი. მოდი ამ ბურიტოს გავყიდი, არა, არ გავყიდი. მოგატყუეთ მეგობრებო. არხი გამოიწერეთ. ვიდეო დაალაიქეთ და კომენტარებში დამიწერეთ რაღაც სიგიჟე ჩელენჯები და მეთქი ეს დააგდოთ ხო და კიდე მიწევს რაღაცეების. აი 2x ლაკიც ჩაირტო და რა გამოვა, აბა. აბა მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო, თუ მოგეწონათ ეს გახსნა, დიდი ვერაფერი ვერ დააგდო, მაგრამ რეები დაგვიგდო, ნახეთ მეგობრებო. ბურიტო ბანდიტო ლა ჯოლი გრანდე. ორი ლა ჯოლი გრანდე, იმიტომ რომ ერთი ხო ფიუზ მაშინაში ჩავდეთ. ამიტომ გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ეს ვიდეო, გაუზიარეთ ყველას, ვისაც იცნობთ საერთოდ. ორი ტელეფონით უყურეთ, ორი კომენტარი დამიწერეთ და აბა მომავალ შეხვედრამდე 268 subscriber-ზე ვართ. ამ ვიდეოს რო დავდებ, ერთი 300-400 გამომწერამდე მინიმუმ უნდა ავიდეთ. სხვას მე ვერ მივიღებ. აბა ჰე!